მოგესალმებით, დია საინფორმაციო გუნდი მუშაობს იმისთვის, რომ მთავარ გამოშვებაში თქვენ ნახოთ. რეიტინგული პოლიტიკოსის ვინაობა ცნობილია, დიას გამოკითხვების შედეგები მთავარ გამოშვებაში. ჩავატარეთ გამოკითხვა გორელ პოლიტიკოსთა შორის, ვინ იყო ყველაზე რეიტინგული პოლიტიკოსი. ამერიკის შეერთებული შტატებისა და იაპონიის სრულუფლებიანმა ელჩებმა სოფელ ძევერაში მეფრინველეობის ფაბრიკა გახსნეს. ავიღეთ გრანტები, ავაშენეთ შენობები, ინკუბატორები, საკვებწარმოება. გამწვანების სამუშაოები იწყება, გორში ტყე-პარკის გაშენება იგეგმება. სადღაც ოქტომბრის ბოლოში მოურჩებით სულ მოსამზადებელ სამუშაოებს და დაიწყება უკვე დარგვა. ეს და დღის სხვა სიახლეები 21 საათსა და 30 წუთზე მე სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით დაგველოდეთ.